გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ ანდრუკა გეიმერი და დღეს თქვენ წარმოგიდგენთ თუ როგორ უნდა შევქნათ Minecraft-ის სკინი. კარგით, შევდივართ Google-ში და ვეძებთ. Nova Skin, Nova Skin, ასე ვწერთ, აი N O V A S K I N. შევდივართ. Nova Skin, Minecraft Skin Editor. აი პირველივეს ვაჭერთ. დაველოდეთ. ეს უადვილესია. კარგით, პირველ რიგში უნდა დარეგისტრირდეთ, უადვილესია. არც ელფოსტა ასე ტყავს, უბრალოდ ტელეფონის ნომერი ჩაწერეთ და დარეგისტრირდეთ, უბრალოდ და აგერა sign in-ში შედით და დარეგისტრირდეთ და უადვილესია. როდესაც დარეგისტრირდებით, მე უკვე დარეგისტრირებული ვარ და ახლა აღარ დავრეგისტრირდები, მაგრამ უადვილესია. აგერ აი შეხვალთ sign in-ში და დარეგისტრირდებით. მე დარეგისტრირებული ვარ, აღარ გვინდა. შემდეგ აღარ ხო, შემდეგ ავირჩევთ აქ ნებისმიერ სკინს ჩვენი სურვილის და მიხედვით. მე მაგალითად ავირჩიე აი ეს სკინი. ნუ რო რამე და გაჩვენეთ, მაინც ადვილი, ძნელი არაფერი არ დააჭერთ ჩვეულებრივად. მოიცადეთ, დაველოდოთ. აჰა, დააჭერთ ჩვეულებრივად. აი მაგალითად გინდა ეს სკინი, ხო? თუ გინდა პირდაპირ დავტოვებთ ასე. თუ არა და მაშინ მაგალითად ავიღებთ მწვანე ფერი, ხო? მწვანე ფერი, ან მაგალითად ლურჯი ფერი, შავი ფერი, კაი, კაროჩე ავიღოთ ლურჯი ფერი, ან და კაი, მწვანე ავიღოთ, მწვანე. ხო? აჰა, რა ვშვებით ახლა? ახლა დავაწკაპუნებთ და გავაფერადებთ, აი ასე, ასე და ნუ ჩვენი სურვილის და მიხედვით. მაგალითად, ოპაც, ოპაც, აუ რატო არ იხატება? ძალიან ჭედავს. აუ როგორ ჭედავს? აჰა, ხო, ქნა. აჰა, აპაც, ოპაც, ოპაც. უადვილესია. გავაფორმებთ და ვხატავთ აი ამ ფერების მიხედვით. არის კიდევ აგერ აი საშლელი, თუ საშლა გვინდა, დავაჭერთ საშლელს. დავაჭეროთ საშლელს და აი წავშალოთ. ოპაც. აუ როგორ ჭედავს. ბოდიშ გიხდით ვიდეოს ხარისხისთვის, რადგან ძალიან მიჭედავს. კარგით, ესე იგი უადვილესია, იშლება. უადვილესია, შევქმნით ჩვენი სურნელისამებრ სკინს. თუ გინდა არ გავაფორმებთ, მაგი როგორც გითხრათ, ჩვენი სურნელისამებრ არის, ხო და თუ არ გინდათ გაფორმება და თუ სკინი მოგწონთ, მაგალითად დააჭერთ და ჩვეულებრივად. და ოღონდ პირველ რიგში, როდესაც შეხვალთ Nova Skin-ში, ჯერ უნდა დარეგისტრირდეთ. მერე აირჩევთ სკინს, გააფორმებთ თქვენ თუ გნებავთ და შემდეგ მიცემთ save-ს. აჰა, save-ს დააჭერთ. ასე. Saves. და მერე სახელი give me a name, სახელს დააჭერთ და ისევ save, კაი, მაგალითად სახელი დავაწეროთ რა. მაგალითად ა ნ რ უ კ ა კ ა მ ე რ, ანუ გამერ და მივცემთ saves. იტირთება. всё, ჩვენი სკინიც მომზადებულია.. ეს ჩაფიქსირდება ახლა ჩვენ, ოღონდ მე გადაღებული მაქვს ვიდეო თუ როგორ უნდა გადმოწეროთ Minecraft-ი. როდესაც Minecraft გადმოწერთ, ნახეთ ჩემ ვიდეოში ჩაწერეთ მოსაძემში ანრუკა გეიმერი და ამოგიგდებს. მაქვს ვიდეოში თუ როგორ გადმოწეროთ Minecraft-ი, უყურეთ, გადმოწერეთ Minecraft-ი, შემდეგ როდესაც save-ს მიცემთ, შემდეგ ამ ვიდეოს უყურეთ, მომყევით მე და შესაბამისი სკინის გექნებათ. კარგით. თუ რამე გამორთვა აჩვეულებრივად გამოვართავთ. კარგით. დღეს მეგობრებო, თქვენ ამით გემშვიდობებით, თქვენგან ველოდები არხის გამოწერას, ლაიკებს და აბა კარგად ბრძანდებოდეთ. გამოიწერეთ ათუკა გეიმერ პროს არხიც. კარგად ბრძანდებოდეთ.